ეს წიგნი როდესაც მე ავიღე და დავიწე კითხვა მე უკვე ვიყავი ასაკს გადაცენ ისეთ ასაკს რომელსაც უკვე აღარ შეიძლება ბავშვენ მოზარდი უწოდა უკვე მოციფული მამაკაცი ვიყავი ესე რა თქვა და მე სამერა პერფორციანი ასე აჭირდება ასაკი ხო და ანუ რო წავიკითხე ანუ თავი რა არის მე თქვათ როგორც თქვა თეოლოგმა ისე შევხედე და მითოლოგიის მოყარულმა ასევე ფენტეზის ბავშვმა მართლა შეუძლია როგორც გაპარი ისე წაიკითხოს ვიღაცა რომელიც აი ადამიანი რომელიც თქვა შეიძლება ძალიან თქვა გადავიდა უკვე ასაკს და თქვა უკვე მოხუცებულია ის დაინახავს ისეთ ამბებს რომელიც შეიძლება ერთ ლექსად შელოცვა და აქ მოსმენილი ბაბუისგან ბებიისგან და ასე შემდეგ და ძალიან აი ისეთი რაღაცა რო კითხულობ რო რაღაც აი თითქოს ფაზლს აგროვდეს ისე განდევნა რო აქ სიხშე ხო ფაზლს აგროვდა თითქოს აი რაღაც დაკარგულ მეხსიერებას იგდენელა ძირთად მე-20 საუკუნეში ვითარდებოდა ფენტეზი და საბჭოთა კავშირის სამწუხაროდ ტექნოკრატია იყო საბჭოთა კავშირი ტექნიკის და განვითარების იყო უნდა შესაბამისად გამოგონილმა მაგიამ ცოტა უკან ჩაიჩოჩა ძირითადად ითარგმნებოდა ან იწერებოდა სამეცნიერო ფანტასტიკა და ამის გამო ფენტეზი დაიჩაგრა შესაბამისად საქართველოსიც და ეს თვითონ ფაქტი ის რომ არა მარტო ითარგმნება და დაიწყო ფენტეზის თარგმნა საქართველოსში არამედ ისიც რომ ქართველი მწერალი წერს ფენტეზის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ანუ ბავშვის ან ფენტეზი ზოგადად არ აქვს კონკრეტული მკითხველის ასაკი ანუ ფენტეზი შეიძლება წაიკითხოს ნებისმიერმა ადამიანმა თუ უყვარს კითხვა ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მითოლოგია რაც არის ფენტეზის ძალიან კარგი წყარო ასევე რა არაფრით არ ჩამოვარდებით არც სკანდინავიელებს ამხრივ კი კარგი მითოლოგია აქვს მათ არც რაც შუამდინარულ მითოლოგიას და ასე შემდეგ გვაქვს საკმაოდ სერიოზული მითოლოგია და რაც არის ბაზისი რომ ნებისმიერმა მწერალმა დაიწყოს წერა ამ ჟანრში ფენტეზის მწერალი საქართველოში არის თან ძალიან კარგი ნატო დავითაშვილი რომელიც აგერ უკვე 4 წელია წერს ფენტეზი ლიტერატურას თან ძალიან ხარისხიანს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში დიდი აქცენტი ლურჯი სუფრის მოცეკვაზე გვქონდა, რადგან ჩვენი არჩევანი ასე თქვა, რომ ამ ეს წიგნი იყოს კონკურსში. ყოველ 100 წლის მანძილზე პირველად გაშღალდა ტბა. პირველად დაიმსგავსა მზე გადაღლაპულს. თანდათან ყინვარებიდან მოწანწკარე წყალმაც იცვლა ფერი და წითელ მდინარეებად დასერა დიდი კორუნდიის მონარჩენი მიწა. მეწამული წყალი პირველად ანგარმა შესვა ერთმა 30-აგან. ჩრდილოეთისა და სამხრეთის მიწების შუა არქიპელაგისა და შორეული უკანა მიწების უდიდესმა წითელმა დრაკონმა. ეა ამ წიგნში ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟები და რასა არის დრაკონების რასა. ზოგადად მე პირადად ვფიქრობ, რომ დრაკონებზე წერა არის ძალიან რთული. ანუ როცა წერალი წერს ფენტეზის, აღწეროს კარგი დრაკონი, თუ მას ყავს დრაკონების რასა, ეს არის ურთულესი საქმე, იმიტომ რომ ეს ფენტეზი მკითხველი ცოტა ისეთი მკითხველია. ანუ პრეტენზიულია, ძალიან შამრიანია და ნებისმიერ შემთხვევაში მოგდებს შარს რაღაც მომენტში, რომ ეს ისე არ არის, ეს ესე არ, ანუ ამ წიგნში თავის დათებით შემიძლია თქვა, რომ დრაკონები არის იდეალური. აქ არის პერსონაჟი, რომელიც აი ამ სამყაროში ადამიანების და თქვა სხვა რასების ურთიერთობას სამყაროსაც ცდილობს და დაალაგოს. იმიტომ რომ მან იცის, ხდება რომ თუკი ეს არ მოხდა, ანუ მაშინ აირეოდა თლიანად სამყარო ინგრევა, სამყარო რომელშიც თვითონაც ცხოვრობს. ამას თქვა სხვა დრაკონები ვერ ხვდებიან, რომლებიც არის ბრძენებიც არიან ძლიერებიც, მებრძოლებიც, მაგრამ სხვები ვერ ხვდებიან, ეს არის ყველაზე ბრძენია და ბრძენი დრაკონი, რომელიც ცდილობს, რომ ეს წონასწორობა სამყაროში დაამყაროს, ესე რომ ვთქვათ, რაც დარგვეულია ისევ მისი წინაპრების. აი ამ მომეწონა ძალიან. არის ლილეს ჭეშმარიტი შვილი. სხვათაშორის ძალიან მომეწონა რომ ლილე არ იყო მთლად მთავარი პერსონაჟი. იყო არ იყო მაგრამ იყო, მაგრამ არ იყო მთავარი პერსონაჟი. ანუ ლილე აი ამ შეასრულა. ანუ ლილეს გაგრძელება იყო რაღაცა. ლილეს რასაც აკეთებს სხვა წიგნებში ლილე მაგას აკეთებდა აი აქ. მინდა აღნიშნო თვითონ ლურჯი სუფრის წარმოშობა და მე ძალიან მომეწონა რომ წიგში დავინახე ეს დეტალი. რადგან ლურჯი სუფრა ეს ალიან საქართველოში გავრცელებული იყო შუა საუკუნეებიდან მოყოლებული და მე-18 საუკუნეში დაიკარგა სამწუხაროდ ლურჯი სუფრის შექმნის
ასე ვთქვათ, მეთოდი და მე ძალიან მომეწონა რომ ვიპოვე ეს ლურჯი სუფრა, ნანახი მაქვს საქართველოს მუზეუმში დაცული ლურჯი სუფრები და გადმოშალე ერთი წამიწიგნი. რაღაცა კონტინენტების განლაგებასავით არის, ანუ რაღაცა მსოფლიო რუკა არის, ოღონდ ნატოს მსოფლიო რუკა არის, უცებრო დახედა, აი შეგი ნატოს რუკა არის ხო, აი ჩემს აი. ფენტეზიც ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო გეოგრაფია და განაწილება რასების ამ გეოგრაფიაში, არამედ ენა, ჩამოყალიბებული ენა, რომელიც განკურ რასას გამოარჩევს, იგივე ჯუჯური, რაღაცა ელფური, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია კონკრეტულ რასას კონდეს თავის დამახასიათებელი ენა და ამ წიგში ამაზე უკვე ნამუშევარი არის და იმედი მაქვს რომ შემდეგ წიგნებში რომლის დაწერასაც ნატო აპირებს ამ კონკრეტულ ენაზე მუშაობა გაგრძელდება. Thank you.